ჩემი გადაცემის სტუმარია პოლიტიკოსი, ქალთა ორგანიზაციის დამფუძნებელი, ქალბატონი ნინო წილოსანი. აპლოდისმენტებით შევეგებო. მოგესალმებით, ქალბატონი ნინო. სალამი, კეთილი იყოს ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში. დიდი მადლობა და მადლობა მობრძანებისთვის, რომ მესტუმრეთ. ასევე დიდი სიამოვნებით ვიხმარობ თქვენთან ერთად. აა, რა ჯობს მაგას. არაჩოლოდ გამოიყურებით, უნდა გითხრათ პირველ რიგში. პრინციპში როგორც ყოველთვის. მაი, მაგას რო დააყოლებენ ხოლმე, ყველაზე მეტად სიამოვნებს. კი ბატონო, და არც მე ვიყავი გამონაკლისი. ქალბატონ ნინო, საუბარი დავიწყოთ იმით, რომ გურული ხართ. ნამდვილად. ეგრეა. ჭეშმარიტი. და რა მაითაობის? 7 კი ბატონო, რა მაინტერესებს, აი გურულებს პოლიტიკის, იუმორის და სიმღერის გარდა კიდევ რა გამოზდით კარგად? გეცოტავება? გული პასუხი იყო. თუ არჩევთ აი ლანჩხუთელ და ჩოხატაურელ გურულებს ერთმანეთისგან საუბრით. საუბარი დიალექტი, ხო? ანუ ესე იგი გაირჩევიო. მე ვერ ვარჩევ ახლა მართლა გითხრათ, მაგრამ გურულები არჩევთ. ზოგადად გურულების საუბარს თუ არჩევ. დარწმუნებული ხარ რომ გესმის? ეგეც კარგი შეკითხვა. დავფიქრდები და მზად რო ვიქნები, გაგატებინებთ და გეტყვით აუცილებლად. აა, რადგან ეხა გურია ვახსენეთ, არ შეიძლება არ ვახსენოთ ბახმარო. ო, მიყვარს. რომელიც თქვენ ძალიან გიყვარს. ძალიან. სოთაშორის მე ძალიან მიყვარს ბახმარო. და რომელ სეზონზე უფრო გიყვარს? როცა მეპატიჟებიან. ეს როგორ მივიღო? პირდაპირ? როგორ გგნებავთ ისე მიიღეთ რა? გავითვალისწინებთ გურულები. გავითვალისწინეთ, კი ბატონო. კი, დოღი გვაქვს ხოლმე აგვისტოში და კი ბატონო, თებერვალს არ ვიქნები წინააღმდეგი იყოს, არ არის პრობლემა. 2015 წელს ქალბატონ ნინო ოქსფორდის უნივერსიტეტში შეისწავლეთ პოლიტიკის საწყისი. თავსერიოზულად. სიმართლე გითხრათ, მეგონა იქით თუ ასწავლიდით გურულები პოლიტიკას, მაგრამ ესე იგი, მინდა გითხრა, რომ იქ შესწავლილი პოლიტიკის საფუძვლები განსხვავებული არის ქართული პოლიტიკის საფუძვლებიდან. აჰა. აქ ძალიან ძიმია ყველაფერი. ანუ შეიძლება ითქვას, რომ იქ საწყისები შეისწავლეთ და გურიაში საფუძვლები. კი, კი, კი. დიდი საფუძვლები აქეთ არის. საფუძვლები მაინც აქეთ არის. კი ბატონო. ასევე აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ბრძანდებით. ხო? კი, ნამდვილად. რა ხდება აგრარულ კომიტეტში? როგორი პირი უჩანს მოსავალს? აი გიჟთან გვაქვს მოლაპარაკებები მცენარეებთან დაკავშირებით. ო, ეგენი მცენარეებთან კარგად ურთიერთობა. ძლიერი მხარი. ტოლს ვერ უდებს ვერავ. ვერა. კი ბატონო. ასევე გენდერული თანასწორობის მუდმივი მოქმედი საპარლამენტო საბჭოს თავმჯდომარე ხართ. აჰა. საბჭოში კაცი და ქალი თანაბრადაა? სამწუხაროდ დისბალანსი გვაქვს. ქალების ასარგებლოთ, სასახარულოთ. ქალების ასარგებლოთ, სასახარულოთ. გელას, ბაბის და თათას შემთხვევაში ირღვევა თუ არა გენდერული ბალანსი? ნუ აშკარად. აი შევხედე და აშკარად. ხო, ანუ ბენჩი ხო პრინციპში მეტი ბიჭები არიან, ხო? ხო, მაგრამ სამაგეროდ ბაბი და თათა უფრო ლამაზები არიან. არ შემიძლია არ დაკეთო. ესე იგი, ამ შემთხვევაში ვიქნები ეს სტერეოტიპული და ვიტყვი, რომ ნამდვილად. ნამდვილად. ერთ საინტერესო თემას მინდა შევეხო, აქ შეგვიძლია ვიხუმროთ კიდეც და თან სერიოზულადაც ვთქვათ. ერთ-ერთი დამფუძნებელი ხართ, ქალბატონო ნინო, ქალთა ორგანიზაციის, რომელიც აი სულ ახლა ხანს შეიძლება ითქვას, ხო, ჩამოყალიბდა და საკმაოდ წარმატებით მიდის. ნახულობ სხვადასხვა რეგიონებიდან ხშირად ხვდება ხოლმე სოციალურ ქსელში ფოტოები, ვიდეოები, რომ აი ქალბატონებმა ძალიან აიტაცეს ეს ამბავი. მინდა მოგილოცოთ პირველ რიგში ესეთ წარმატებული წარმოწყება. და თქვენ რომ მოგვიყვეთ ახლა ზუსტად, აბა როგორ მიდის, როგორ შეიქმნა, ორი სიტყვით. ესე იგი, ქალების თემაზე არ გირჩევ ხუმრობას. ამიტომ სერიოზულად. ძალიან სერიოზული ვარ. პიჯაკი სპეციალურად ჩავიცვი. დარწმუნდი ბატონო. ესე იგი, ქალთა ორგანიზაცია დააფუძნა ჩვენმა პარტიამ, ქართულ მოწნებამ და ძალიან დიდი და ისეთი პოზიტიური გამოხმაურება აქვს, იმიტომ რომ სადაც არ ჩავდივართ, უკვე მეორე, ასე ვთქვათ, რაუნდი გვაქვს რეგიონებში ჩასვლის, ჩვენი მომხრეების, მხარდამჭერი ქალებთან შეხვედრა და ყველგან დიდი მოლოდინებით და ძალიან დიდი ინტერესით გველოდებიან, იმიტომ რომ ეს ორგანიზაცია იქნება პარტიის შიგნით ქალების გაძლიერებისთვის. კი ბატონო. მათთვის ახალი შესაძლებლობების მიცემის მიზნით შეიქმნა და ამავდროულად იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ინტენსიურად ვიმუშაოთ ქალი ამორჩევლის საჭიროებებზე, ამ საჭიროებების იდენტიფიცირებაზე, მერე ამის სისტემატიზებაზე, ადვოკატირებაზე ყველა ეტაპზე და მოკლედ იმედი მაქვს, რომ რაღაცა უკვე პერიოდის შემდეგ, პრინციპში აი რაღაც ორწლიანი ვადა გვაქვს ჩვენი სამოქმედო გეგმის, გვექნება ხელშესახები ცვლილებები ქალების ასარგებლოთ. ასე რომ ქალებო. კი ბატონო. იცოდეთ რომ თქვენ გვეტყვით.
არა ჩაულებული წამოწება, კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ. მე ისეთი ორგანიზაცია ეს ქალთა ორგანიზაცია, რომელიც თქვენ ჩამოაყალიბეთ, რომ აი ყველა ორგანიზაციამ ხელის გულზე უნდა ატაროს. არ ვარ წინააღმდეგი. სხვადასხვა შეხლა ეს კარგი ამბები ვთქვით, მაგრამ ერთი კაცი არის მოსული, რომელიც იზახის, რომ კაცთა ორგანიზაციაო მე შევქმენი. რა გეშველება? არის ეგ რა გეშველება თქვენ გადაწყვეტეთ, ქალბატონო ნინო, რომ შემოვა ახლა თუ არ იქნებით წინააღმდეგი, მოგძანდი შენი ჭირიმე. აი მე აიც მომასრო, მე უდა დამერეგისტრირებია. პირველი მიმასრო იუსტიციაში მოასრო. როგორ ბრძანდებით, ქალბატონო ნინო? ნინო წილოსანს მიესალმება ჯიმი ოროსანი. გასაგებია როგორ ახლა და იუსტიციაში მიوارეგისტრია უცებ კასტა ორგანიზაცია. აბა ჩვენ კაცებს არ გვინდა დაცვა. შენ გაგაწევრიანებ, გელა ნუ გეშილია შენ. რამ შეგაწუხო? რა ვაპირებ ქალბატონო ნინო, კაცთა ორგანიზაცია უნდა ჩამოვაყალიბო. სხვათა შორის ერთადერთი მამაკაცი ვარ და მამრი ვარ კაცთა ორგანიზაციაში, რომელიც ცოლის შუაზე დადის. იმიტომ რომ არ გამოდის სვანაირად ეხა. მომისმინე, როგორ მივხვდი, რომ კაცთა ორგანიზაცია ჩამოგეყალიბებინა? როგდის მივხვდი და რაღაცა იმასთან, ძიუდოის ქალებთან მომივიდა რაღაცა, შეხლა შემოხლა და რო დამარტყე სახი ძირს, მაშინ მივხვდი და ურაგაბეკეთებია. სულ თავიდან მე მქონდა ქალთა ორგანიზაცია, ქალბატონო ნინო, მაგრამ მერე ჩემმა ცოლმა შემომისრო და კაცთა ორგანიზაცია გადავაკეთე. აი ასე იყვა. და სამა სხვათა შორის ეხა ყველაფერს უნდა გაუსვათ ხაზი. ერთა რომ იძახით ეს ქალბა გამოდიან ეს ქალბატონები. ქეცვიხრი ქალების წინაშე, ხაზი რომ იძახით, ყველა კაცი ერთნაირიაო. ყველა კაცი თუ ერთნაირია და მე მგავს ყველა აღწყობია თქვენ საქმეში. ოქრო ხარ შენ. ოქრო ბარავა. ჯიმი, როგორი ორგანიზაცია ეს შენი მიგვითხარი? ხო, როგორი ეხა მე განსხვავებული, მე სხვათა შორის ბრიტანეთში მივიღე განათლება და ესე ყოველ საღამოს შევიკრიბებით ხოლმე 25 ჯელი წრეზე და გამოვდივარ მე და ვიწებ ხოლმე. მე ვარ ჯიმი 27 წლის. თავიდან ვიყავი ალკოჰოლზე დამოკიდებული. ბალა ჩემ პრობლემებს მე განვიხილავ. ანონიმურ ალკოჰოლიკთან გულში ხა? ესე აშკარად მივხვდი რომ ჩვენი კონკურენტები არ არიან. ასე გააგზავნე. ბაზი ძალიან კარგად მივყვები ჩვენ ამ ეტაპზე. ოფისი სად გექნება? ოფისი გიო სად მაქვს? ეხა სადაც მანქანას გავაჩერებ ყველგან ოფისია. ზამიგა. სხვათა შორის არ ვიცი ახლა თქვენ ქალბატონო ნინო რა გაქვთ, არა ჩვენთან ოფისში თუ მობრძანდებით, ჩვენ გვაქვს სიგელები, ჩვენ გვაქვს სამადლობელი ჯილდოები და პამელა ანდერსონის პლაკატები გვაქვს კიდე გაგრული. ხო, კაცო მომიითხოვეს, კაცო იყოს ჯამოვიჭო. კი ბატონო. რა განსხვავება კაცთა ორგანიზაციასა და ქალთა ორგანიზაციას შორის? ქალთა ორგანიზაციის კარები მარჯვნივ იღება, კაცთა ორგანიზაციის მარცხნივ. არ მარტივი განსხვავება. არა, ჩვენ რომ მარჯვნივ და სწორი გზით დავდივართ, აღნიშნა კაცო. კი ბატონო, ესენი სანდადია ლაბო. სადღაც მარცხნივ. ქალბატონო ნინო, უდა ეხა გავკადნიერდები და გეტყვით. კი ხართ ქალთა ორგანიზაციის წევრი, მაგრამ როგორც საკუთარი დის ორგანიზაციის წევრი, ისე გიყურეთ მე თქვენ. აბა გაბედე და სხვანაირად. არა. იო, გომისმინე, როგორ შეიძლება შენს ორგანიზაციაში მოხვედრა ეს? მე არ მინდა, მაგრამ ისე მაინც ისე ვიკითხო. ბევრ ბიჭო არ არის მასე მარტი ორი წიგნი მაინც უნდა კონტდეს საკითხული. ხო. სამი არ მაწყოს, მეტყვი რომ ჩემზე განათლებული გამოდიხარ მე. ჩვენ თვითონ არ მოწყობს ორგანიზაციის დაფინანსებები. რამდენი ადამიანი იქნება გაწევრიანებული ჯიმი? არ ვარ და ხა როგორიც 1-20 ბიჭი შევიკრიბეთ, ვინც ესეთი ყმაწ წარმოსადეკი სიმპათიური ახალგაზრდები და დავსხედით ახლა ზოგს მანქანაზე ზეთი ქონდა გამოსაცვლელი, ზოგს სამუხრუჭე ხუნდები, ქართულად როვი მეტყოლოთ საბურავები და მე სახში რო დაფიქდი, მე მგონი პროფილაქტიკა გავაკეთე მე და ვიღაცა მაწყვეტს კასტა ორგანიზაცია. აი სად ჩაჭერით ქალბატონო ნინო? აბა 6 ქვეყნის წარმომადგენელი მყავს ჩემ ორგანიზაციაში გაწევრიანებული, მაგრამ რო გამიგონ მომკლავე. არ ვამხედ ჯე. აა კარგია. ვარიციანი ეს ინკოგნიტო შეიძლება ეგ სიტყვა. მოულოდნელი სიხარული მაინც ხანაირია. აბა აბა აბა. ჯიმი, კაცთა ორგანიზაციას აი შემოსავალი საიდან გაქვთ? აა დედები ყავს საბერძნეთში გასულიდან კიდე გაფიდასო. ხო, აბა ხო ხდა და წარელიო. არ არის შე. რა გეგმები გაქვს? რა გეგმები გვაქვს? ეხლა ერთი ჩამოვიდა ერთი და იმან მომაწოდა, ესე იგი ჯიმი ყვესე განვითარდეთო. ჯერ მოვიყვანეთ ორი კაცი, იმ ორმა უნდა მოიყვანოს 4, 4-მა 8, 8, 16, 16 და 30, 30, 64 და პირამიდასავით მიყვებით ასე და მე რაღაცა მახინაცია ყოფილა კიდე და რაღაცა გემიმართებით წეთში არ ვიცი.
გეგმებთან დაკავდა აგერმაგც, ამ გუშინ ჩავატარე, დავიბაი დედა სტროგი ვარ, ძამე ახლა მეუთხარ, თუ შევკრიბე ეს კაცთა ორგანიზაციის წევრები და მთელი ღამის განმავლობაში განვიხილეთ ისეთი რიგითი საკითხები, როგორცაა დედმამიშვილები, წარსულები, მშობლები, ვინც გეი არ გამეი არა кайიქვა და მარა თავი მისწებოდა დილით ღვინო ეს იქ სესიები ყვეთობა შაქარზე გაკეთებული და თავი მქონდა ასე გაგლეჯვაზე მარა ძალიან ძალიან საკითხებზე მსჯელობ როგორც მომისმინე ხა მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე მე მგონი უნდა ახსენო ერთი კაცი უსაყვარელ ბაბუაჩემზეა საუბარი ხალხო ჩიკო აბესაძე ვანკიტელი უსაყვარლესი პიროვნება სხვათა შორის თავიდან ჩიკომ შექმნეს კაცთა ორგანიზაცია ბაბუაჩემზე ჩიკო აბესაძესთან ლავირდება ეს სიტყვები ლავირდება ნახე განა ყველა კაცი კაციაო ბაბუაშენმა თქვა ბაბუაჩემა კი თქვა ბაბუაჩემზე თქვეს ბაბუაჩემს არაფერი არ თქვია ხო აღა ბოლოს გავდივარ მე უკვე მელოდებიან ჩემი მეგობრები და უნდა კაცი უნდა უპირ კაცი სიტყვა უნდა იყოს კანონი დომინანტი უნდა იყოს კაცი კაცადე გადაგაგებინო სადაა ფერია ოფისი უნდა მევიდე ე ტელეფონი რეკავ მე უღლია ჩა ხოელო არა მარტო კი ჩემოსი ხო როგორ ჩენი ტყვი კი გე კი წამოვიღე. კაი გეხოთ. მალე ვაი შენ გეხოთ კი მიყვარ ხაი შენ. კაი, კაი გე, კაი, კაი. არ გამზადე, არა, ვიღაცა ნე შენ ახალი მოყვანილი ხო სოლი? არ გამ. რა იყო ბიჭო, რა იყო? რა. ლამაზები ხარ. შენ რაღაცა ვიფიქრე რამე საინტერესო გამოცდილებას გადავიღებ ამ კაცთა ორგანიზაციიდან და ესენი მთლად მოსპარავებაქ ხდება. აქედან არ გვაწყობს არაფერი, ქალბატონი. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მე სტუმრობისთვის. ასევე. ქალბატონი ნინო წილოსანი იყო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.